საქართველოში სამამულო ომი გრძელდება რუსმა აგრესორებმა გორში ეგრეთ წოდებული ბამბეულის კომბინატის დასახლება წყალწმინდის სამხედრო ბაზა და სატანკო ბატალიონის ტერიტორია დაბომბეს. დაბომბილია ასევე საცხოვრებელი სახლები სატანკო ბატალიონზე რუსულმა ბომბდამშენებმა ორჯერ მიიტანეს იერიში. აფეთქებულია ტყვია წამლის საწყობი ცეცხლი უკიდია ყაზარმებს. ცხვირფლი არის თუმცა ამ დროისთვის ინფორმაცია არ ვრცელდება. გორიდან გვერთვება ჩვენი კორესპონდენტი ნიკა მოლოდინაშვილი. ნიკა, რა სიტუაცია ამწუთებში რეგიონში? მოგესალმებით. როგორც იცით, რუსმა რუსი აგრესორების მოიერიშა თვითმფრინავება პირველი დარტყმა, საჰაერო დარტყმა გორის ტერიტორიაზე განახორციელეს 10 საათსა და 15 წუთზე. სულ განხორციელდა 5 დაბომბვა ტერიტორიის. ჩვენ კადრში ახლა ხედავთ თქვენ კორპუსებს, სადაც მშვიდობიანი მოსახლეობა დაშავდა, თუმცა მშვიდობიანი მოსახლეობის გარდა დაიბომბა საარტილერიო და სატანკო ბრიგადების ტერიტორიები. ჩვენ მოვიპოვეთ ექსკლუზიური მასალა, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში უკომენტაროთ, გთავაზობთ. გუშინდა დღეს მთლიანად საქართველოს სამთავრობო ძალებმა სულ 6 მოიერიშა რუსული აგრესორი თვითმფრინავ მოიარიშა თვითმფრინავების ჩამოგდება მოახერხეს. რაც შეეხება ცხინვალში არსებულ მდგომარეობას, ცხინვალში, კონკრეტულად ცხინვალის რეგიონში ამჟამად მდგომარეობა სტაბილურია იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოს სამთავრობო ძალები აკონტროლებენ ცხინვალის თითქმის მთლიან ტერიტორიას.
Tlian territories that are like Adrebina Hetesaris exclusive Rats has got a brim out, establish operator is Mer Levant Gebua, this Mer Gada Republic Adrebromers can comment out Moid Naheta, Moismina Pilda Piratership. I got rubbed game sheet over with his copy of Richard Tua, Gori, Dan, make it of Shegars and Neptrum, Rusma aggressor, Mag Gorshi, Dresdilit Bambi, Ulis Combinat, Stasa, Levat, Salts, and the San Pedro Bazada, Satanko Battalion, his territory, Dabombis, Aris, Mskwerple, Tunza, Merauden, Badarupule, beside Jerjero, Bitutsnovia, Kartuma, Samtaro, Bozale, Madresdilit, Otrusuli Moiri, Shetwit, Finavichamuak, the Samishesa, Resakatos, Ushishro, Visachos, Divan, Makahaloma, Yanganas Hada, visit with two cartuli hires Satinam, the Gotardos. Mir Chamuk de Buliati, Rusuli Moiri, Shetit Prina, with misinformation, it's Santor Boschena TV, Trinada control, and Skinwal stamp, impositions from the Vistaka will conduct. Misinformation, Kartul Machena TV, Mayeri Schmidt and his Chavas from Moses, Kartul Hari Jerjuro, with the Rakan Press. Chavis Misat Gomet, Tangana, Burebuli, Chechnuri, Askatsian, Razni Vostoki.